დასავლეთ საქართველოში, მათ შორის იმერეთში, ძლიერი შტორმული ქარი ქრის 33 მეტრი წამში. შესაბამისად, სტიქიას მესამე დღეა ებრძვიან. ცხელ ხაზზე, რომლითაც ნებისმიერი დაზიანების შესახებ მოქალაქეებს ესტაფონის მერიისთვის ინფორმაციის მიწოდება შეუძლიათ, დღის პირველი ნახევრისთვის სახურავის გადახდის შესახებ რამდენიმე შეტყობინება შევიდა. ძლიერმა ქარმა წააქცია მრავალწლიანი ხეებიც. მოსახლეობას ელექტროენერგია შეფერხებით მიეწოდება. ჯამში იმერეთის რეგიონში გუბერნატორის ზვიად ჩალამბერიძის ინფორმაციით ძლიერი ქარის გამო 69 შენობა და 10-მდე ავტომანქანა დაზიანდა. რეგიონის პირველი ხელმძღვანელი პირი წინასწარ ზარალის ციფრებზე დაკონკრეტებით ვერ საუბრობს, რადგან მისი დათვლის პროცესი ჯერ კიდევ მიმდინარეობს. იმერეთის რეგიონში მთელი ღამის განმავლობაში იყო ძლიერი ქარი. შესაბამისად, ჩვენი სამსახურები იყო მობილიზებული და მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ ადგილებზე. ღამით 69 შენობა დაზიანდა, როგორც საცხოვრებელი კორპუსი, ასევე საკუთარი სახლები. 10-მდე მანქანა დაგვიზიანდა ქალაქში. არის რიგი მუნიციპალიტეტები, რასაც არ მიეწოდება ეხლაც ელექტროენერგია. ქუთაისში 3000-მდე აბონენტს წყალი არ მიეწოდება, ჰქონდა ხანძრის შემთხვევაც წყალტუბო სოფელ მუხიანში, დაგვიზიანდა სათბურები ასევე ვარციხეში და ასე შემდეგ. მოკლედ მიმდინარეობს ყველა ამ ეტაპზე ყველა მიმართულებით მუშაობა, ჩართულია ყველა სამსახური, როგორც საგანგებო, ასევე ენერგოპროს და სოკარის, და რეალურად ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოკლე დროში აღმოვხვრათ ის პრობლემა, რაც დგება ჩვენს წინაშე. პარალელურად ხდება ზარალის დათვლა, ხო თუ შეგვიძლია წინასწარ ამონაცემებია და როგორ მოხდება აღწერა და დახმარება თუ იქნება, სავარაუდოდ? რა თქმა უნდა, პარალელურად ხდება ზარალის დათვლა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ჯერჯერობით არ შემიძლია რაიმე ციფრებზე ვილაპარაკო, სანამ არ დასრულდება მთლიანად ეს სტიქია და არ დავიწყებთ ერთიანად დაჯამებას. ძლიერი ქარის გამო გამოწვეული სხვადასხვა სახის საფრთხის ან დაზიანების შემთხვევაში მოქალაქეებმა უნდა მიმართონ გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრს 112-ს. ასევე შეუძლიათ დარეკონ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ცხელ ხაზზე 5-9-38-43-35. სინოპტიკოსების ინფორმაციით კი ქარი ხვალიდან ნელ-ნელა შესუსტდება.